გამარჯობა, დღეს 31 მაისია. წარმოგიდგენთ 10 ყველაზე ცნობილ ადამიანს, რომელიც ამ დღეს დაიბადა. 1991 წლის 31 მაისს დაიბადა ამერიკელი რეპერი, მომღერალი, სიმღერების ავტორი და მსახიობი აზილია ბენქსი. 1989 წლის 31 მაისს დაიბადა გერმანელი ფეხბურთელი მარკო როისი. მან 12 წელი გაატარა დორტმუნდის ბორუსიაში და სამუდამოდ დაიმსახურა კლუბის ლეგენდის სახელი. ის ორჯერ დაასახელეს გერმანიის წლის საუკეთესო ფეხბურთელად. 1965 წლის 31 მაისს დაიბადა ამერიკელი სუპერმოდელი, მსახიობი, ავტორი და მეწარმე ბრუკ შილდსი. 1930 წლის 31 მაისს დაიბადა ამერიკელი მსახიობი, რეჟისორი, პროდიუსერი და მუსიკოსი კლინტ ისტვუდი. მან კარიერა დაიწყო როგორც ვესტერნების ჟანრის მსახიობმა. როგორც რეჟისორს მას მოპოვებული აქვს სხვადასხვა ჯილდოები, მათ შორის ოსკარი. 1984 წლის 31 მაისს დაიბადა ამერიკელი ყოფილი კალათბურთელი ნეით რობინსონი. 1976 წლის 31 მაისს დაიბადა ირლანდიელი მსახიობი კოლინ ფარელი. მან კარიერის განმავლობაში მიიღო მრავალი ჯილდო, მათ შორის სამი ოქროს გლობუსი. 1963 წლის 31 მაისს დაიბადა უნგრეთის პრემიერ-მინისტრი ვიქტორ ორბანი. 1961 წლის 31 მაისს დაიბადა ამერიკელი მსახიობი, რეჟისორი, მომღერალი და მოცეკვავე ლეა ტომპსონი. 2000 წლის 31 მაისს დაიბადა ამერიკელი მოჭიდავე გეიბ სტივსონი. მან ოქროს მედალი მოიპოვა 2020 წლის ტოკიოს ოლიმპიურ თამაშებზე 125 კილოგრამ წონით კატეგორიაში. 1996 წლის 31 მაისს დაიბადა ამერიკელი მომღერალი, მოცეკვავე და მსახიობი ნორმანი. დააკომენტარე შენ რომელი ცნობილი ადამიანი იცი, რომელიც ამ დღეს არის დაბადებული.